საღამო მშვიდობისა ძვირფასო ლოტოს მოყვარულნო, 19:45 წუთი, 3 ოქტომბერი მოვიდა მეგობრებო. დღეს მე-20 საუკუნის საუკეთესო ქართულ სპორტსმენს, სამგზის ოლიმპიურ ჩემპიონს, სამგზის მსოფლიო რეკორდსმენს, ორგზის ევროპის ჩემპიონს. ხტომაში, სამ ხტომში და სიგრძეზე ხტომაში ვიქტორ სანეევს 80 წელი შეუსრულდებოდა. ეს მართლაც დიდი სპორტსმენი იყო და აი მე ვამაყობ, რომ დღეს მერგო წილად მისი სახელობის ტურნირის წაყვანა. ვიქტორ სანეევის 80 წლისთავია დღეს მეგობრებო, სასწაული სპორტსმენი, მწვრთნელი და ინსპირაცია ბევრი სპორტსმენისთვის, ვისაც უმაღლესი მიღწევები აქვთ და სურთ და დაგეგმილი აქვთ. მეგობრებო, ვიქტორ სანეევის დაბადების დღესთან დაკავშირებით დავიწყოთ ლოტო 535 ოქროს ბურთის 2539 ტირაჟი, 39 179 000 ლარზე მეტი. ჯეკპოტით ჰა და ჰა რომ შეიძლება და 180-იც გახდეს და 12 000 ლარზე მეტია ჩვენი მეორე კატეგორია. აბა ვნახოთ დღეს ორმაგი ლოტოს საღამოა და ვნახოთ რა გამოვა ჩვენგან, ჩვენთან, თქვენგან და შემდეგ 6:42-ში. აბა 3 2 1 სკიბიდი. დიახ, სულ რაღაც ერთ საათში უკვე რუსთავი 2-ზე 6:42-ის მორიგი ტირაჟი 555 000 ლარზე. არა, შეიძლება 560-ზეც არის ასული იქ უკვე. ჯეკპოტი ჩვენ 179 000 ლარზე მეტი ჯეკპოტისთვის გვინდა იღბალი, ხუთი აუცილებელი ბურთი და გვინდა რომ ოქროს ბურთმა ივაშკაცოს და ჩამოგვიგორდეს. აბა, ოქროს ბურთო შენ იცი და ლოტოტრონ შენ ცოტა შეუწყვე ხელი. ოთხიანი 2539 ტირაჟი გავხსენით ოთხიანით, აბა. ოთხიანს მოჰყვება მეორე ბურთი. ოპა! მოჰყვა მეორე ბურთი და ეს არის ოქროს ბურთი. ოქროს ბურთი! სკიბიდიშ. ძალიან მაგარია მეგობრებო, დღევანდელი ტირაჟი ოქროს ბურთიანია. ესე იგი, თუ რომელიმეს ბილეთში ხუთივე ბურთი, ხუთივე მწვანე შავ-თეთრიანი ბურთი დაემთხვა, 179 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გათამაშდება. შემდეგი ბურთი არის 28 მეგობრებო, 4 და 28. შუალედში ბრწყინავს ოქროს ბურთი, მაგარი ამბავია. შემდეგი ბურთი რა არის? ჩამოგორდა უკვე? კი ბატონო, და შემდეგი ბურთმა თქმა მე-30 მაწერია, აქაც და ჩამოგორდიო და კი ბატონო, მოგორდი 28-ს, მიუგორდა გვერდით 30. და მეოთხე ბურთიც რიგით კომბინაციაში არის 20 მეგობრებო, 20-იც არის კომბინაციაში და აი ახლა უკვე ველოდებით 2539 ტირაჟის ბოლო ბურთს და შემდეგ უკვე შედეგებს დაველოდოთ. აბა ვნახოთ რა იქნება ბოლო ბურთი და ბოლო ბურთი არის 11. 2539 ტირაჟი დავასრულეთ, ძალიან საინტერესო კომბინაცია და ვნახოთ რა მოხდება. მანამდე გადავიმეოროთ ყველამ ერთად. წავიდა 4, 28, 30, 20, 11 და ოქროს ბურთი, მეგობრებო. 4, 28, 30, 20, 11 და ოქროს ბურთი. ველოდებით შედეგებს თუ რომელიმეს ბილეთში, ან შეიძლება რამოდენიმეს ბილეთში, მაგრამ ველოდებით შედეგებს თუ სადღაც დაჯდა ხუთივე, 179 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გათამაშებული იქნება. მანამდე კი ლოტო.ჯი მეგობრებო, აბა რა ლოტო.ჯი მოასარით 6:42-ის გათამაშება სულ ერთ საათში დაიწყება რუსთავი 2-ზე და შეგიძლიათ ონლაინ შეიძინოთ 6:42-ის ბილეთები და ჩვენი ბილეთებიც შეგიძლიათ შეიძინოთ ხვანიდელი ტირაჟის. ჩვენ ხომ ყოველ საღამოს 19:45 წუთზე გავდივართ საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმებზე, Facebook-ზე და YouTube-ზე. გამოიწერეთ სხვათა შორის ჩვენი YouTube არხი კრიმ მარტივად. 7:65 გამარჯვებული მეხუთე კატეგორია და ხუთი თქვენთაგანი იყო ერთი ნაბიჯი ხუთ თქვენთაგანს დააკლდა ჯეკპოტამდე. ვახ, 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 არა და ესე იგი ისეთი კომბინაცია იყო, რომ სადღაც ერთმა ბურთმა, მოკლედ ხუთმა თქვენთაგანმა მესამე კატეგორია გაიყო. კიდევ ერთხელ ამოგვიგორდა ოქროს ბურთი, რაღაც კარგია რომ ბოლო ხანებში ხშირად მოგორავს ივაშკაცე, აბა შენ იცი. მეგობრებო, 179 000 ლარზე მეტი ხვალ უკვე 180 000 ლარზე მეტი იქნება ჯეკპოტი და მე ხვალ დაგიბრუნდებით, აბა ყველას მოგება.